გამარჯობათ მეგობრებო. ბოდიშს გიხსით, მაგრამ ასე უნდა გელაპარაკოთ. აქედან და ცოტა ხლა ვიწესრიგებ თავს, იმიტომ რომ საშინლად ეს დღეები ძალიან დაკავებული ვარ. Არაფრის დრო აღარა მაქვს, თავი მაქვს აი ამ ხელა გაბუჟებული და ძალიან ვნერვიულობთ და ძალიან აღელვებულები ვართ მე და ირაკლი, იმიტომ რომ ქეთინოს მოუწია ისევ საავადმყოფოში ყოფნა და დღეს ფაქტიურად პარასკევი, შაბათი, კვირა, ორშაბათი, პარასკევი, ორშაბათი, სამშაბათი უკვე დღეს და ფაქტიურად უკვე მეხუთე დღეა, ოთხი სრული დღე და მოკლედ ცუდათ არის ქეთინო და ისე დაურბივართ იქით აქეთ მთელი დღე, ხან მე, ხან ირაკლი, ხან ის მიუტანს რაღაცას, ხან მე, ცალკე ბავშვებიც სკოლაში, ცალკე სახლის ამბებიც, მოკლედ და აი ესე მთელი დღე ძალიან აქტიურად ვარ და ფიზიკურად დრო აღარ მჩება, რომ თავი მოვიწესრიგო და აი უკვე ახლა არის 3 საათი და ეხა დავჯექი, რომ აი შეიძლება ყავა დავლიო მეთქი და მოვწესრიგდე, თავიც დავიბანე და მოკლედ აქ არის. კამილაც აქ არის, თორე ვერაფერს ვერ ვასწრებ. ვნერვიულობთ ძალიან. ცალკე ის რო სტენდირებაც ქონდა და იმის მერე კიდე იმუნიტეტიც მომაგრებული ჯერ კარგად არ აქვს. კიდევ რაღაცა ვირუსიც დაემა და არ ვიცი მან გამოიტანა რაღაცა ვირუსი ავანტყოფოდან. ესე გითხრეს სასტრაფო რო ყავდა სახში, ესე გითხრა. მე იმ სასტრაფომ გადაიყვანა ავანტყოფოში, რომ რაღაცა ინფექცია დაემატა სავარაუდოთო და დღეს ირაკლი მელაპარაკა ექიმს და ფილტვებს რომ მოუსმინა, ფილტვებიც არ მომწონსო, სავარაუდოთო შეიძლება რამე პრობლემაც იყოსო ფილტვებზეცო, ლეიკოციტებიც ძალიან მაღალი აქვს. 21000-ით შემოიყვანეს და ეხლა აქვს 16000-იო, მაგრამ მაინც მაღალიაო. ვобщем, რაღაცა ანტიბიოტიკებიც უტარდება და მოკლედ ძალიან დავიტანჯეთ ეს დღეები. ქეთინოზე ნერვიულობით, იმიტომ რომ ჯერ თავიდან საერთოდ არ იცოდნენ რა ჭირთ. რაღაც ანალიზებს უტარებდნენ, ცალკე კარდიოლოგიც ნახულობდა, ცალკე ნევროლოგიც, მაგრამ ერთმაც და მეორემაც აქო ჩვენი არაფერი არ არისო და მოკლედ თერაპიაში წევს ახლა. ფაქტიურად მეხუთე დღეა დღეს, მაგრამ გამოწერაზე ჯერ საერთოდ ლაპარაკიც არ არის, უტარდება ანტიბიოტიკური თერაპია შესაბამისი. მაგრამ ჯერ მაინც მომაგრებული არ არის, არა და ორ კვირაში უწევს გეგმიური კიდევ მეორე სტენდი და თუ ვერ მომაგრდება კარგად, არ ვიცი მეორე სტენდსაც რანაირად ჩავდგავენ და ადამიანი პირველი სტენდის მერეც არ არის კარგად მომაგრებული და მეორე სტენდი როგორ დაედგმება მითუმეტესად ამ ვირუსების მერე და ამ მდგომარეობის მერე, არ ვიცი, ძალიან დასუსტებულია ეხლაც. კაი ხანი კიდევ ალბათ წვეთოვნებიც დასჭირდება. მოკლედ, არ ვიცი, ძალიან ვინერვიულეთ. მარა დღეს რო შევიდა ირაკლი და დღეს რომ ნახა წეღან დამირეკა და მითხრა რომ დღეს უკეთესად არისო. სახეზეც უფრო მომეწონაო დღესო და ნუ მოკლედ იმეც ვიქონიებთ რომ უკეთესად იქნება. რავიც ველოდებით სახში, მეც, ირაკლიც, ჩემი დედამთილიც ძალიან ველოდებით, ცალკე ჩემი დედამთილიც ძალიან ნერვიულებს, რა თქმა უნდა. არც არის გასაკვირი თავისი და მოკლედ ასეთი ამბები ცოტა ძალიან ისეთ გადარბენებში ვარ ეს დღეები და იმიტომ ვერც მოახერხე ვერც დილიდან კიდევ ერთი ვიდეოს გადაყება, როგორც მჩვევია და მე თვითონაც ძალიან აღელვებული ვარ და ნერვიულობ თავის კივილებიც მაგუშინაც დღესაც, ნუ ნერვიულობაზე ასეც ვიცი ხოლმე, თავი ძალიან მაწუხებს ხოლმე თავის კივილი ამ დროს და მოკლედ ესე წლის თავი ხელში ავიყვანე, რომ ცოტა მოუწესრიგდე მეთქი, ისე სკოლაში აღარ გავალთქო, ეს ორი დღეა გიჟივით დავრბივარ
Chem tavsats uke vegar utsnobs sarkeshi, es tvalis kuesh, iseti amoburtsuli mkonda rom chota memgoniodnao dges da miqnarda zalyan rov nerviulob kholme da ragatsaze ro fikrob, chem tavs uke quratqebasats agar vakse arada vitsi rom ase ar sheizleba. Amitom vipikre metki modi მეც უნდა ვიყო მაგრად და არ უნდა ვაჩვენო ბავშვებს თუ რაღაცაზე ნერვიულობ თქო და არ მინდა რომ მაგათმაც ინერვიულონ. Ასე რომ იმედი გვაქვს რა თქმა უნდა უკეთესად არის დღეს. Ასე რომ ღმერთის წყალობით იმედია მალე დაგვიბრუნდება სახლში და ყველაფერი კარგად იქნება. ფოთიშს გიხდით ასეთი პატარა მოკლე ვიდეოსთვის. იმედია გამიგებთ, იმიტომ რომ ნუ ნამდვილად არ შემიძლია ეხლა და არც მაინც და მაინც დიდად ხალისიც არ მაქვს, მაგრამ ვიცი რომ მელოდებოდით და მადლობა რომ ჩემთან ერთად ხართ. Რა თქმა უნდა, გვიყურეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი, ლაიქები და კომენტარები. Მადლობა, წარმატებები და დროებით.